ყოფილი პოლიტპატიმრების ნაწილი ქართული ოცნების ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის თამაზ კორძაიას საარჩევნო შტაბში გაკეთებულ განცხადებას ემიჯნება იმის შესახებ, თითქოს პოლიტპატიმრები მხარს მას უჭერენ. ყოფილმა პოლიტპატიმრებმა ამის შესახებ პრაიმ ტაიმის კლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრეს მიხეილ ცილიდაშვილი და ზურაბ გელაშვილი. გავრცელებულ ინფორმაციას თითქოს 180 პოლიტპატიმარი მხარს თამაზ კორძაიას უჭერს, უარყოფენ. მათ თითქმით ისინი მხარს არა კორძაიას, არამედ სოსო მანჯავიძეს უჭერენ. დიდი მადლობა მინდა მე და ჩემი პოლიტპატიმრების სახელით მოვახსენო ბატონ ბიძინას, ქართულ ოცნებას და არა თამარ კორძაიას, იმისთვის რომ ჩვენ თავისუფლები ვარ დღეს. დიდი მადლობა მინდა მოვახსენო ქალბატონ ნანა კაკაბაძეს და რა თქმა უნდა ბატონ სოსო მარჯავიძეს თავისი ობიექტივის შემადგენლობით, რაც მათ ჩვენთვის გააკეთეს პოლიტპატიმრებისთვის. მე დანამდვილებით და დარწმუნებით გეტყვით, ეს ხალხი, ორგანიზაცია, ტელევიზია, ობიექტივი რომ არ ყოფილიყო, ჩვენ პოლიტპატიმრები ნამდვილად არ ვიქნებოდით დღევანდელ დღეს თავისუფლები. ადამიანები გამოდიან 190 კაცის სახელით და არ ეკითხებიან ამ ადამიანებს, არიან თუ არა ისინი მათ პოზიციაზე, ხო? და პირიქით, ეს ადამიანები არიან აბსოლუტურად რადიკალურად საწინააღმდეგო პოზიციაზე და როგორ უნდა გაიზიარონ აი მათი მოსაზრება.